Dres სვეტიცხოვლობა იგივე კვართის დღესასწაული აღინიშნება. სვეტიცხოვლობის დღესასწაული საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ არის დაწესებული და მას ყოველი წლის 14 ოქტომბერს აღნიშნავენ. გადმოცემის თანახმად იესო ქრისტეს კვართი წილად მცხეთელ ებრაელებს, ელიოსსა და ლონგინოს ხვდათ, რომლებიც ქრისტეს ჯვარცმას ესწრებოდნენ. ელიოზმა სიწმინდე მცხეთაში ჩამოიტანა და თავის დას სიდონიას გადასცა, რომელმაც კვართი მკერდზე მიიხუტა და მიიცვალა. ელიოზმა თავისი და კვართი თურთ დაკრძალა. ლეგენდის თანახმად საფლავზე ხე ამოსულა, რომელიც 4 საუკუნის შემდეგ მეფე მირიანის ბრძანებით ეკლესიის ასაშენებლად მოუჭრიათ. მისგან 7 სვეტი დაუმზადებიათ, მათ შორის ერთი ვერ აღუმართავთ. იგი მხოლოდ წმინდა ნინოს ლოცვა ვედრების შემდეგ აღმართულა იმ ადგილზე, სადაც ქრისტეს კვართი იყო დაკრძალული. დღეს არის სვეტიცხოვლობა. დავესწარი წირვას, მინდა შეგეწიოთ ფლის მადლი. გილოცავთ ამ სვეტიცხოვლობის ბრწყინვალე დღესასწაულით, გულოცავ სრულიად საქართველოს და ყველა ქრისტიანს. აღნიშნულ ადგილზე სვეტიცხოვლის ტაძარი აშენდა. ფოთის საკათედრო ტაძარში საზეიმო წირვა ლოცვა აღევლინა. ტაძარში ქადაგებისას ქართული ეკლესიისა და რწმენის მნიშვნელობაზე ისაუბრეს.